სამე ბით ყოველას ელიტის კულინარიული კლუბიდან გიბრუნდებით ისევ ჩვენ მეგობრებო და დღეს ჩვენ უნდა მოგემზადოთ არაჩვეულებრივი შოკოლადის მიწა ანუ შოკოლადი მოდი ორად დავყოთ სველი ინგრედიენტები და მშრალი ინგრედიენტები მე ერთმანეთს უნდა გადავურიოთ მაგრამ დავიწყოთ სველი ინგრედიენტები სამი კვერცხი სამი კვერცხის შემდეგ მიდის 250 გრამი რძე 120 გრამი ზეთი ბოლოს სველი ინგრედიენტებს ვასრულებთ 200 გრამი ძლიერი ყავით ჩვენ სველი ინგრედიენტებს ძალიან დაბალ სიჩქარეზე კარგად მივიღებთ ახლა კი მშრალი ინგრედიენტები გადავურიოთ დაგჭირდება 300 გრამი შაქარი 210 გრამი ფქვილი 75 გრამი კაკაო დავუმატოთ. დაახლოებით 10 გრამი გამოფხვიერებელი. და 1 ჩაის კოზი სოდა. მე წიკმარილსაც დავამატებ ქეთოს ხათრით. მოკლედ, ჩვენ რა მეგობრებო, ბოლოს სველი და შალი ინგრედიენტები ჩვენს მულტი რობოტში უნდა გადავურიოთ. აქვს პლანეტარული სისტემა, არც ერთ კუთხეს კუნძულს არ ტოვებს, ყველაფერს თანაბრად ურევს და გასწავლობთ ჩვენი გაცილებით კარგად ერევა ყველა ინგრედიენტი ერთმანეთს. ჩვენი მასა უნდა გავყოთ 2. თითო ფენა უნდა გამოვაცხოთ რომელში 180 გრადუსზე 40 წუთის განმავლობაში. ახლა ვაკეთებთ ჩვენი ტორტისთვის სანამ ბისკვიტები ცხვება, უგემრიელეს შოკოლადის კრემი. ეს შოკოლადის კრემი არის ძალიან მარტივი მომსამზადებელი, უმთავრესი პროცესი მიდის ორთქლის აბაზანაზე. უნდა შემოვდგათ ეს ჭურჭელი მდუღარე წყლიან ჭურჭელზე, კარაქი, რძე, კაკაო, გავალღოთ ეს ყველაფერი ერთად. აქ ჩვენ გვაქვს 125 გრამი რძე, 100 გრამი კარაქი, 40 გრამი კაკაო და ცოტა ვანილი. ნუ თქვენი გემოვნება. ცოტა რომ შეგრილდება, გადავიტანოთ მულტი რობოტის მიქსერში. ბოლო შტრიხი კრემის მომზადებისას არის 600 გრამი შაქრის პუდრა. შეიძლება დიაბეტი დაგემართოთ, მაგრამ ტკბილი სიკვდილი იქნება რა ვიცი. და ბისკვიტები გამოცხვა გაგრილდა, კრემი მზად არის. აქ მისაყრელ მოსაყრელად გვაქვს ცოტა ნუშის ფანტელი, ცოტა თხილი, ცოტა შოკოლადი და ბა ვიზუალმა არ გაფრთხილდეთ, მაგრამ გემო არის. სან მაგარი იქნება დარწმუნებული ვარ. აუ. უშე ჩემზე ჭკვიანი გამოდექი ხა. შოკოლადში დავცურავ. მეტი არ გითხარ.